წლების განმავლობაში პოლიტიკური პარტიების აქტივობა მხოლოდ წინასაარჩევნო პერიოდს უკავშირდებოდა. ოფისები არჩევნების გამოცხადების შემდეგ იხსნებოდა და საარჩევნო ციებცხელების შემდეგ იხურებოდა. ჩვენ დავინტერესდით, რამდენად აქტიურად მუშაობენ რეგიონებში პოლიტიკური პარტიები არჩევნებიდან არჩევნებამდე და დეტალების გასარკვევად მათ ოფისებს მივაკითხეთ. ერეკლე ცოცანიძე დეტალებით. ამ დროისთვის ქალაქთელავში პარტიული ოფისი მხოლოდ 4 პოლიტიკურ ძალას აქვს, რომელსაც ჩვენ სად თავად მივაკითხეთ. ქართული ოცნების ოფისში მყოფმა პირებმა გვითხრეს, რომ ოფისის ერთადერთი დანიშნულება იქ მისული მოქალაქეების თემის საკრებულოში გადამისამართებაა. როგორც ქართული ოცნების თელავის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე პატა გიორგობიანი ჩვენთან საუბარში აცხადებს, ოცნება დღეს ხელისუფლებაშია და საჯარო სამსახურის ფორმატში ემსახურება ხალხს. ოფისის შენახვაში კი პარტია ყოველთვიურად დაახლოებით 500 ლარს ხარჯავს. თუ შევადარებთ წინასაარჩევნო პერიოდს ან საარჩევნო პერიოდს, რა თქმა უნდა, მუშაობა ბევრად უფრო ნაკლები ინტენსივობით მიმდინარეობს და ეს არის ყველა პარტიაში აბსოლუტურად. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ქართულმა ოცნებამ რა დანაპირებებით გასცა არჩევნების პერიოდში, ის დანაპირები შეასრულოს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ერთი ადგილი აუცილებლად უნდა იყოს რაიონში, სადაც ნებისმიერ ადამიანს, მითუმეტეს პარტიის წევრს, რიგის წევრს შეიძლება მივიდეს, თავისი პრობლემები დააყენოს. გარდა იმ ადამიანებისა, ვის ჩვენ ახსენეთ, არის მორიგეობა კიდე პასუხისმგებელი პირებისა, რომლებიც მორიგეობენ გარკვეულ საათებში. დაგეტყვია ეროვნული ფორუმის ადგილობრივი წარმომადგენლობა. პარტიის ადგილობრივი ხელმძღვანელის მერაბ ხიზანიშვილის თქმით, ოფისი მუშაობს და აქტიურ პარტიულ საქმიანობაშია ჩართული. ხიზანიშვილი ოფისის შენახვის ხარჯებს ვერ აკონკრეტებს. ეს დაპირებები, რომელიც ჩვენ გავეცეთ წინასაარჩევნოდ, იმის შესაბამისად ოფლებში გავდივართ, ხვდებით მოსახლეობას და შესაბამისად თუ რამე შეგვიძლიათ დაპირების გაცემის დროსაც შევხედოთ იმებს. ყურადღებას ვაქცევთ, რომ ეს საკითხები შემცირდეთ. მაგრამ რატომ არის ბოლო ორი დღის განმავლობაში პარტიის ოფისი დაკეტილი და იქ არავინ არ არის? არა, გუშინ ამდენად დაკეტილია, გუშინც დაკეტილი არა ყოფილიყო, გუშინ ამდენად არც. გუშინ დაკეტილიყო, დღეს დაკეტილია. ხო, დღეს დაკეტილი იქნება, იმიტომ რომ ეს არის ოფისის ხელმძღვანელი თბილისში არის წასული. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი ვანო გალახვარიძე აცხადებს, რომ მათი ორგანიზაცია მოსახლეობას როგორც პარტიული კუთხით, ისე საკრებულოს წარმომადგენლობით რეჟიმში ემსახურება. მეოთხე პოლიტიკური ორგანიზაცია, რომლის ოფისიც ამდრომდე ფუნქციონირებს ქალაქ თელავში, ნაციონალური მოძრაობაა. როგორც თავად ამბობენ, აქტიური პარტიული მუშაობა და საპროტესტო აქციისთვის მზადება ამ დროისათვის მათი პრიორიტეტია. დღეს ჩვენ გვაქვს ოფისი, ან ოფისი არ დაგვიკეტია ფაქტიურად არჩევნების შემდეგ. ჩვენთან მოდიან ადამიანები და მე მგონი ახლაც დაინახეთ, რომ ადამიანებთან ერთად გამოვედი რიგით მოქალაქეებთან ერთად, კონკრეტულ საკითხზე იყვნენ მოსული, ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დაუდგეთ ამ ადამიანებს გვერდში და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის დრო არჩევნებამდე, რაც არის დარჩენილი იმისათვის, რომ ჩვენ ჩვენს მოქალაქეებს სანამ ხელისუფლებაში მოვალთ, შეძლებს დაგვარათ, რის შესაძლებლობაც გვაქვს, ის იმით მაინც დავეხმაროთ. ახლა როცა ოპოზიციაში ვარ, ჩვენ გარდა ოფისური მუშაობისა, საოფისო მუშაობისა, აქტიურად მოძრაობთ სხვადასხვა სოფლებში და ქალაქის სხვადასხვა უბნებში, სადაც ვეცნობთ ადამიანების პრობლემებს და შემდგომ უკვე რეაგირებთ ეს ახნათ როგორც ჩვენი საკრებულოს ფრაქციების მეშვეობით, ასევე სხვა მეთოდებით. რაც შეეხება ამ კონკრეტულ პერიოდს, ახლა აქტიურად ვართ გადასული 21 მარტის აქციის ორგანიზების სამუშაოებზე. პარტიების ადგილობრივ დონეზე მუშაობას ნიდერლანდების მრავალპარტიული ინსტიტუტის ადგილობრივი წარმომადგენელი ნიკოლოზ შარვაშიძე აფასებს. პოლიტიკური პარტიის ფუნქცია არის ის, რომ როგორც საარჩევნო პერიოდში, ისე არასაარჩევნო პერიოდში იყოს აქტიური, იყოს კონდეს ყოველდღიური და კავშირი თავის ამომრჩეველთან. რაც შეეხება სხვადასხვა შეხვედრებზე, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პარტიები გარკვეულ შემთხვევებში არიან წარმომადგენლები და იღებენ მონაწილეობას, თუმცა ეს არაა საკმარისი და არ არიან საკმაოდ აქტიურები. მე ვთვლი და როგორც მოქალაქეს მაქვს პრეტენზია, რომ პოლიტიკური პარტიები უფრო აქტიურები იყვნენ, უფრო მეტად არასაარჩევნო პერიოდში, ვიდრე საარჩევნო პერიოდში, როდესაც მათ ხმები სჭირდებათ. აღსანიშნავია, რომ პარტიების ადგილობრივ წარმომადგენლობებს ფინანსურ დანახარჯებზე საუბარი უჭირთ. მათი ფინანსური მდგომარეობის შესახებ მცირე ინფორმაცია მოიძებნება მათ ოფიციალურ ვებგვერდებზეც. პარტიების შემოწირულობების შესახებ ინფორმაცია პოლიტიკური პარტიების მონიტორინგის სამსახურმა გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც პირველ სამეულში ქართული ოცნება, ბურჯანზე გაერთიანებული დემოკრატები და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მოხდნენ.